bisher. Hatte da mal Adis. Ოცალ 300 დღესაც ჩვენს ქვეყანა ჩვენ ერთს ჩვენ ბედნიერები ვართ იმით რომ იმ ადამიანების თამამოვლებრად რომლებმაც თავი დადეს ჩვენი ქვეყნისა ჩვენი ერისთვის ჩვენი რწმენისთვის დღეს აღინიშნება 1000 მოწამისცენების დღე და ყველა საქართველოსი მაცხოვრებელ ადამიანს ულოცავ ამ დღეს და ღმერთი შეეციოს ჩვენ ქვეყანა ჩვენ ერის ჩვენ ჩვენი ცხოვრების წესით მიმბაძველები ყოფილიყავით მათთვის წმენის დაცვაში და მსახურებაში ქრისტეს მსახურებაში ცალმები სრულიად საქართველოს დღეს არის ხსენება წმინდანებისა 1000 მოწამისა გეწეოდეს საქართველოს მათი ფარველობა მათი კალთა და ფარველობა თქვენ და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს დღევანდელი დღე 1000 მოწამის ხსენების დღე და გისურვოთ წმინდა მოწამეთა შეწევნა და მფარველობა. დღევანდელი დღე არის მაჩვენებელი ჩვენი ერის გამორჩეულობისა.